ესოვი წიგნი, რომელიც ხელში მიჭირავს, დაიწერა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა ენაზე. ერთი ეკუთვნის მარომაყაშვილს, მეორე ანა ფრანკს. პრესაში ესეთი რაღაც დაიწერა, რომ ეს არის ქართველი ანა ფრანკის ამბავი. აი, სწორედ ეს არის ჩემთვის საქართველოს, ჰოლანდიის ამ ორი არაჩვეულებრივი გოგოს და ჩემი კავშირის ისტორია. მე თვითონ არასდროს მავიწყდება ჩემი პირველი წიგნი, რომელმაც სრულიად მომნუსხა და ახალი, მშვენიერი სამყარო აღმომაჩენინა. დასახლებული ღმერთებითა და დიდებული გმირებით. ეს იყო ძველი ბერძნული მითები. ათენი, თებე, კრეტა, კოლხეთი. მაშინ აღმოვაჩინე ძველი საბერძნეთი, საიდანაც საერთოდ გამოდის მთელი დღევანდელი ევროპა და რომლის ნაწილიც ჩვენ ოდითგანვე ვართ. ლიტერატურა ნამდვილად არის მოგზაურობა დროსა და სივრცეში და მე ჩემი ერთ-ერთი ასეთი პირველი მოგზაურობისას აღმოჩნდი ზღაპრულ სამყაროში, სადაც ქალაქის მთავარ მოედანზე იყო დიდი მხიარულება და ცეკვავდა გოგონა ჯადოსნური წითელი ფეხსაცმლით. ჩემი შვილებისთვის და ალბათ უამრავი ადამიანისთვის მსოფლიოში დანია უპირველეს ყოვლისა არის ჰანს კრისტიან ანდერსენი. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი იყო გამოსვლა ვინენიცას ფესტივალის დახურვაზე. ეს დახურვა მოეწყო უზარმაზარ მღვიმეში. სლოვენიური პოეზია ჩემთვის ბარბარა პოგაშნიკთან ასოცირდება და მისი მეშვეობით სხვა სლოვენიელი პოეტების და სლოვენიური პოეზია გავრცელდა. ანგელიკა კლესენდორფი არის გერმანელი მწერალი, რომელიც დაიბადა 1958 წელს აღმოსავლეთ გერმანიაში. ანგელიკა კლესენდორფის პერსონაჟები ჩემთან დიდ სულიერ კავშირს ამყარებენ და კულტურასთან მისაახლოებლად ვფიქრობ, რომ საუკეთესო გზა არის იპოვო ლიტერატურაში შენი სულიერი ორეული. ეს ქვეყანა ჩემში პირველად შემოვიდა ლიტერატურული ტექსტით, რომელიც განსაკუთრებულ შთაბეჭდილებას ახდენს ბავშვებზე, ახალგაზრდებზე. ეს არის ჰენრიკ სენკევიჩის რომანი „ვიდრე ხვალ“. პირველი დასავლური ქვეყანა, რომელზეც მე ფეხი დავდგი და შევიგზენი რაღაცნაირი უცნაური თავისუფლების სუნი. ეს არის ქვეყანა, რომელიც გამშვალულია იმ კომპოზიტორის მუსიკით, რომელიც მე ძალიან მიყვარს. ეს არის შოპენი და ქვეყანას კი ქვია პოლონეთი. სახელმწიფო ავსტრია, ქვეყანა ავსტრია, ავსტრია როგორც ასეთი გავიცანი იმის წყალობით და იმის გამო, რომ თარგმნი დიდი ავსტრიული ლიტერატურა. დეპრესია ისე კარგად, როგორც ქართულენოვან კითხვას ვფიქრობ, არ არის ისმის. ესპანეთი როგორც ქვეყანა პირველად ლიტერატურით მისი ავტორების პოეზიით გავიცანი, მაგრამ მაინც დავასახელებდი ფედერიკო გარსია ლორკას. მისი ლექსები როცა წავი კითხე პირველად, მაშინ მივხვდი, რომ პოეზიის ენა არის მართლა უნივერსალური, რომ ჩვენ ერთ ენაზე ვლაპარაკობთ. ზოგჯერ შემთხვევა თუ შემთხვევითი აუცილებლობა გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სულეთ უცნობი ავტორი აღმოვაჩინოთ. ასეთია ჩემთვის მალტელი მარი მეილაკი, გამორჩეული ავტორია როგორც პოეტი, როგორც რომანისტი, ესეისტი და მასწავლებელი. ჩემმა შვილმა მითხრა, რომ სწავლის გაგრძელებას ბელგიაში ფიქრობს და მიუხედავად იმისა, რომ ბელგიაში არ ვარ ნამყოფი, ერთი წამით არ გამჩენია უცხოების განცდა. მე რომ დავფიქრდი, ეს ლიტერატურის დამსახურებაცა, რადგან პირველი გამახსენდა ამელი ნოტომი, რომელიც მარტო ბელგიას კი არა, იაპონიას, ჩინეთს, საფრანგეთს და ბევრ სხვა ქვეყანას მოგვატარებს. არ შემიძლია არ დავეთანხმო ამელი ნოტომის დამოკიდებულებას ცხოვრების მიმართ, რომ ტკივილი ვერ გამოგვაკეთებს, მხოლოდ ტკივილის სიკეთეთ გადაქცევა შეგვიძლია. ლატვია პრინციპში გავიცანი ნორა იქსტენას ძალიან ცნობილი რომანით „დედის რძე“ და მივხვდი იმასაც, რომ პატარა ქვეყნები ასევე მიმსახურებთ ღირსეულ, მშვიდ და მშვიდობიან ცხოვრებას, მით უმეტეს იმ ფონზე, იმ ბრძოლების ფონზე, რაც ბოლო 10 წელში გამოვიარეთ. იყო ასეთი ლიეტუველი მწერალი, პროზაიკოსი, კომუნისტურ ეპოქაში, ანდანას ვენცლოვა, მაგრამ რაც შეეხება მის ვაჟს, მოდერნის პოეტ, ვიეტოვე მოდერნის პოეტ, ტომას
ვენცლოვას, მის შესახებ მე ცოტა გვიან გავიგე, იოსი ბროცკის პოეზიიდან. ტომასის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მეტაფორა ეს არის აქილევსის ფარი. აქილევსის ფარია ის, რაც იცავს ადამიანს. მე მინდა საქართველო და ლიეტუვა ვიყურო ერთ ოჯახში, პოლიტიკური და პოეტიკური თვალსაზრისით. რატომ სლოვაკეთი? ალბათ იმიტომ, რომ ეს იყო პირველი ქვეყანა, რომელსაც ჩემი მეგობარი პოეტის ვალერი კუბკას მიწვევით ლიტერატურულ ფესტივალზე ვეწვი. ორივე ქვეყნის თანამედროვე ისტორია 99 წლის მოვლენებთან არის დაკავშირებული, 9 აპრილთან და 99 წლის 16 ნოემბერს ბრატისლაველი სტუდენტების გამოსვლასთან, რასაც შემდგომში ხავერდოვანი რევოლუციის დარტი ეწოდა. ძალიან მნიშვნელოვანი და ნაცნობი იყო ის თემები, რასაც ეხება იმრე კერტესი თავის წიგნებში. ამ წერალმა მე გამაცნო უნგრეთი და დამანახა რამხელა საერთო გვქონდა ჩვენ ერთ ძირეულ საკითხში, რაც აბრძოლა თავისუფლებისთვის. ტუბეიანსონის მომინების ხეობა გვიან ვიპოვე, როდესაც უკვე ჩემი შვილისთვის ვეძებდი საკითხავს და აღმოვაჩინე სრულიად განსხვავებული ჩადოსნური ლიტერატურული სივრცე. ძალიან მინდა, რომ ადამიანების სივრცე იყოს ერთდროულად ისე ჯადოსნური და მრავალფეროვანი, როგორიც არის ეს წიგნი და ამავე დროს ასეთი მიმღებელი და ტოლერანტული. 15-ე წლის წინ, ჩემს დაბადების დღეზე, ორმა ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავებულმა ადამიანმა ერთი და იგივე წიგნი მაჩუქა. ეს იყო ჯეიმს ჯოისის დუბლინელები. და ჩემთვის ეს გახლდათ ნამდვილი მინიშნება. მომენტალურად მექცა ოცნებად ირლანდიაში მოგზაურობა, მე ვერადავერ მოახერხე, ან იქნებ ვერადავერ გავბედე საკუთარი ოცნების ახდენა. თუმცა როცა ამას გავბედავ, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაზე სანდო და ერთგული მეგზური მეყოლება თან ჯეიმს ჯოისი და მისი დუბლინელები. როცა იორანტუნ სტრიომის საშობა ორატორიას ვკითხულობდი, ხვდებოდი, რომ ასეთი რომანის დაწერა მინდოდა. ჩვენი ტკივილის ბადე ერთი ხელით იყო ნაქსოვი. სიტყვებში კი თავისუფლებას პოულობდით. ესტონური კულტურა, ესტონური ლიტერატურა ძალიან თანამედროვე, ძალიან მე ვიტყოდი, რომ ცოტათი ქართულიც, იმით რომ უამრავ საერთოს ნახულობ ამ ქვეყნის ლიტერატურასთან, ამ ქვეყნის განსაკუთრებით პოეტებთან. ჩეხეთი და ჩეხები ბოჰემიის ჰრაბალით გავიცანე ერთხელ ოსტრავაში აბსენტ ბარში, ეს რომ თქვი, ადგილობრივები იმ წუთას დამიმეგობრდნენ. ერთმა გოგომ ჩემი პორტრეტიც დახატა. რეალურად ეს იყო განცდა, როდესაც ფიზიკურად ვიგრძენი, რომ სხვა ქვეყანაში უცხო არა ვარ. ხოდა ვფიქრობ, რომ მე ძალიან მინდა ბოჰემიის ჰრაბალის ხალხთან ერთად ევროკავშირში. ფრანგული ლიტერატურა ერთად ალექსანდრ დიუმას და მისი წიგნის საიმუშადების ხალობით აღმოაჩინე. ყველა, ვინც კი ამ წიგნს აიკითხავს და ჩაუკვირდება, ხვდება, რომ რაღაც შინაგანი სიახლოვე იგრძნობს მის გმირებთან. თითოეული თითქოს და ჯიმამ საქართველოში თავისი გმირები მოძებნა და შექმნა ეს წგმალე ნაწარმოები. ამ თემას დავაინტერესდი სინამდვილეში ლუქსემბურგის ლუქსემბურგელი ავტორებით და მწერლებით და პოეტებით, რომ გამეგო რა არის ლუქსემბურგში. ძალიან გამემართლა, აღმოვაჩინე პოეტი, ენის კოლცი, ეს არის ადამიანი, ეს არის მწერალი, რომელიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენაა ლუქსემბურგის ლიტერატურაში. შემილია ვთქვა, რომ ქალაქი ლისაბონი გავიცანი ფერნანდო პესოას შფოთის წიგნით, გენიოსი მწერალი ფერნანდო პესოა თავის თავში დაატარებს არა მარტო თავის ქალაქის, არამედ მთელი მსოფლიოს სიხარულს, ზევდას და ტრაგიზმს. ყველაზე ძლიერი ილუსტრაცია ჩემთვის ცნობილი არის ნორმან მანეას რომანი ხულიგანის დაბრუნება, რომელიც ზუსტადაც აი რუმინეთის ისტორიის 80 წლიან პერიოდს ასახავს 20 საუკუნეში და ჩვენი კავშირები რუმინეთთან არა მხოლოდ წარსულში და 20 საუკუნეში, არამედ მომავალშიც უკვე ევროპაში გაგრძელდება.
ხორვატულ პოეზიას ნევა ლუკიჩის ლექსების გამოცანი, რადგან ეს თბილისის მერვე საერთაშორისო ლიტერატურულ ფესტივალზე იმყოფებოდა. ხვისას რაღაცნაირ პარალელს ვავლებდი იმ ზღვასთან, რომელიც ერთი ხელის გაწმენაზეა, მაგრამ ძალიან გვენატრება და რაღაცნაირად მგონია, რომ ეს ცხოვრება არის ცურვა და ჩვენ მივიწევთ ერთი დიდი ნაპირისკენ. უბრალოდ შუაზეა გახლეჩილი, არ არის მთლიანი, მაგრამ კოსტას მონტისის კვიპროსი ევროკავშირის წევრია. ესე ის 2004 წელს გარდაიცვალა, იმავე წელს გახდა კვიპროსის რესპუბლიკა ევროკავშირის წევრი. უმბერტო ეკოს კითხვისას ეს რაღაცნაირი ბმა მოხდა ჩემში, განსაკუთრებით როდესაც პრაღის სასაფლაოს კითხულობდი და აი პრაღის სასაფლაოში ძალიან ხატოვნად აღწერს სხვადასხვანაირ კერძებს და აი უცბად ვიგრძენი ეს ძალიან ღრმა კავშირი ქართულ და იტალიურ ხედვას შორის. აი აქ გაჩნდა ჩემში ეს კავშირი, რომელიც ვიგრძენი იტალიასთან და იტალიურ კულტურასთან. ბოლო ჩემი ესეთი ევროპული ლიტერატურული აღმოჩენა არის გიორგი გასპადინოვი, ბულგარელი მწერალი, რომელიც თავის წიგნში დროის თავში საფარი ცდილობს გაიაზროს და გაანალიზოს პოსტკომუნისტური ტრავმები, რომელიც ჩვენ და ბულგარეთ საერთო გვაქვს. წარსულის გააზრების გარეშე წარსულში დაბრუნებას აზრი არ აქვს. წარსულის გააზრებით, რა თქმა უნდა, უნდა მივაღწიოთ მომავალს და ჩვენი მომავალი არის ევროკავშირი.